brawo. Ciao. Ciao. ეხმარები. დათი აქეთ კაცი. იარე. იეხმარე დათი. ბოლომდე. აიბი. გაუში დათი მიეხმარა. მიკუშ მიეც დათუნა. მარტო ხარ. ეგრე. არ მივარდი. ისე. მეორე მხარე. ოჩა. ავიაცი გეხმარება. ოჩა გამოდი მე. გამოდი. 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 გუგუ ისხედა. აი. უკან, ვილო, უკან. აი.
Марто. Офсайд. Туйдан, Никос. Хапачу матрасо хат. Миди, миди. Дега, миди, чош. Дем, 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 спаси, дем, спаси. Да, укет. Мие, паси. Да, ехте, да, гадам, да, гадам, да, Арми уарде. Арми уарде. Арми уарде. Камоди, камоди, хоча, хоча, камоди. Отхове, отхове. Марто, Арми варде. Ისევ დათუნა დაახსენი. ვიდი ბოლომდე, ვიდი. ვიდი სიხარ ბიჭო. ბიჭო, ბიჭო, ამა მიიღო მაგას. დაახსენი. ბოჭა, ხარდი ბიჭი ხა, თავიატი. ეხმარება. დაო, თავიატი. ბოჭა, ვიდი. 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 აი, აი, ბოჭა. ბოჭა, მიდა ბიჭო. გამოიათიე, გამოდი, ხოჭა, გამოდიე. ბიჭი, გამოდი, დაშალე. ხოჭა, გამოიათიე. ბრავო. კარგი ბიჭი ხარ, ბიჭი. რაფა. სნაპა, სნაპა. გამოდი. შენია დათი. გამოდი მანე, გამოდი. აი ბიჭი. დათი. ო, ოჩა. დარჩი მან, დარჩი. დაი რა სისტემაა. ხოჭა. აი წე. ეოლე. აბი ატი. ხოჭა. დიდი დემე. დიდი დემე. დაი. ხოჭა. ენია მარტო, მარტო. დიდი კოპს. ხოჭა. ატინა. ხოჭა. Браво! Камоди. Даута. Ехмареду, датуна. Ения кото, камоди. Хичи гашат. Коча, тавиатие, хичи. Тавиатие. Коча, кото наке, тавиатие 1-2, штрафа. Коча, генацуа. Шения, дате, шения, тавиатие. Диди! Россия. ჩო, ჩო. ვარა. ვეტი და ეტი. რაღაცა.
გაჩილდი მაგას ბიჭო და გადადი ვიკი აუტოვია ეხნები დათქა ვიკი ხუჩი ბოლომდე ბოლომდე აი ვიცი ვერძე მალე გაშალი მამა გიორგი გაშალი აი ვიცი აი ვიცი არცე ბარატო აკალია ხო გაწიყა უმატრაკო ხარ ბოლომდე მამ დათი დარჩი მან დათი დარჩი მან აბშელი აა მორე ბუთი გამოდი ბოლომდე! იკარი! მიყევი! სანდრო! ოჩა ხუჩი! ოჩა! ბოლომდე! დაარე! საშტოს მაგალითი. ხო. ისე, ისო. ისე. ოჩო. ერთი. იგარი, თავი. გოლ! იგარი, დები! არ მიიღოს მაგალითად. არ მიიღოს. დადი მამა, დადი, დადი, წადი, წი მამა. მეორეა, მაგასეულები. იარე! დადი მიეხმარე. გამოიწვია. დემე! დემე! ჩადი იქა, ჩადი იქა. დადი შუა, შუა, მანდიდექი. შენია. წადი, მარტო ხარ. გამოიწვია. გამოიწვია. კარგი ბიჭი ხარ. კარგი ბიჭი ხარ, დათი. მიდი, მიდი, მიდი. გადმოდი. სწრაფად, სწრაფად, კაცო, მიდი. მიდი. გამოდია. გამოდია. დათი დარჩი მას. მოკეც. ბოლო ბოლო აი შენ დაღევამ ძონები ძები დადი ქენი აი და ქენი შეფა ფუტის მარ გადო გადო ქე ბოლომდე! აი ბიჭი კარგად! აი შემატე! ოჩა! იგო! დიდან დიდან კუთხურში! მერე ირაკი რატო გეხარ? გამო! მერე! ოჩა! ოჩი! ოჩი! იკა მოდი წყალი მოგცე მა! მიდი იაკობზე მოდი ჰოლონდე
Ոչախ ժորի։ Դիկա։ Ամոտ։ Դատի գայի բիջի խա, դատի։ Նիկո, ակետ, Նիկո։ Ոչա, ասի զուխպա։ Միտի, միտի։ Nico, miti! Ocho! Miti! Gugu! Ai, pichu! Enzo! Adi, Jenny! Չեն թույտոն, դատի։ Միքան։ Դատի։ Միեխմար է, դատկա, միեխմար է, չենիա։ Չեն թույտոն։ Միեխմար է, գիտը։ Միտի չենիա։ Ոչա։ Հայ կարտոնտո, դարչի ման, դարչի ման։ Դատկա, կարզ է, կարզ է ծադի։ Ոչա։ Չիկարի։ Մարդո։ Մոյխմար, մոյխմար է դատկա։ Միխո, ռան սալամ։ Հարգիպի։ Դատի մոյխմար, միտի, միտի, կայի բիտով։ Միտի, ոտխով է։ Դատի պլանձ է։ Bolonde! Katsinakhe, katsi katsi davisval. Deme! Urtka! Ovida. Şeykari ekla droga. Ovida. Apulate. Vitkada Nikolo. Hatani. Meore, bajo, meore. Baba, dano. Nauzafe. Şemoy tiye.
შენი კაცი. მიდი, იქო. ერთმანება უკან. ამოდი, დათუნა! მეორე! შენ! ოჩა, ხუფი! ამოიწია ზავი! მიქა! შენი ხორე! ოჩა! აჯა! გეკცა აკა იქა ჩადი უკან ჩადი ბიჭო შემოდი ნიცა აბა და ჩაკმა შენი კაცია ეგ იარე მიეხმარე დათკა მიეხმარე კარზე ეძინა მეორე დაუძახე შენი კაცი შენი შენი კაცი მეორე მიკა შუაში მოძრავ მიკაი მიკა 19 ნომერი შენი კაცი გაგექცა დემე დაისვენე ოჩა გაგექცა ოჩა
ბიჭო. აი ბიჭო. მიდი. ამდე. კარგი ბიჭი. მიდი ბოლომდე, ბოლომდე შენი კაცია. დათი მიეხმარე, დათი. დათკა შუაში. ნახე, წინ მიქაი. აჰ. შუისკენ დათი, შუისკენ წაი. მიდი, მიდი. აი. აი. სალია და დაბირე ყოველ ნახევარსაც.
toga. Rajek sen gide mi? Deme daha uzak hep olma çok olsun. Vamos Charlie. Nuva mı Thank you.
Иди, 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 иди
Давай, давай, давай. Ауи!
ამოიციე ნურჩები, ამოიციე სივცე შეავს. ამოიციე საიქო. ოჩა. დაუძახე რომ დაგაზღვიოს რა, დაუძახე რომ დაჭი. ასე გაუკეთე. მიდი. ოჩა. გადმოიწია აქი გადმოიწია დიდი ძიცი გეკა ათი ნაპიელეს აქი გაგეც იჩ ნომე დაუძახე მიყავი იქ დიდი ვიჭები
დავაი. ავიდა! ავიდა, მიდი. შენია. იკაკეკა. შენია, ეგრე. ამოიწიე. ამოიწიე და გადმოვიდეს. ოჩა! ამოიწიე და დაუტო. ოჩა! ავიდა! ჯიგი შენი. ასი! შედიდა. ოჩა! ვიდა, ბოლონდე. გაცა, გაცა. გაცა, ბევრია, გაიგატონ, ბევრი. ოჩა! შენი წიანი, ჯიგი! ვერცი გამოდი. კარგია. ოდიკა! იკი, იკი! აი ყანე! ამაზი, ამაზი! გოგოთი! ამაზი! მიჩი! ამოიჭი! რაგინა, დარჩა, დარჩა, დარჩა. ვიხარ? ავი! ავი! სორი! ამოიწია, დაუტოვა. აი, როგორ თავი აწიან ხო? შენია, დადი. აძღენად. აი, რატორი, დადი. ვიცი, ჩიკი, ოჩა. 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 დადი, წინ. აი, ოჩა. ვიცი. ოჩა, ოჩა. გაკრა. არჩი. აბარებო. ამ ეგრე ვიტი ჩელი ჰაუსი და აა აა
Შენია, მოდი. აუდა. ვიდი, ბოლომდე. ბოლომდე. აი ეგრე. ვიდი. ვიდი. ოჩა. ოჩა.